ლიბიის სამაშველო სამსახურმა ტრიპოლის სანაპიროსთან ერთ დღეში 900-მდე მიგრანტი გადაარჩინა. ამის შესახებ როიტერი წერს, მაშველებმა ხმელთაშუა ზღვაში 6 რეზინის ნავი შეამჩნიეს და მათში მსხვდომი მიგრანტები გადაარჩინეს. ამგვარად გასულ კვირას ლიბიაში ევროპაში მიმავალი 1000-ზე მეტი ადამიანი შეაჩერეს. ლიბიის დასავლეთ სანაპირო ევროპისგან მიმავალი მიგრანტების მთავარი მარშრუტია, თუმცა 2017 წლის ივლისიდან ამ გზით ნაკლები ადამიანი სარგებლობს, რადგან რეგიონში სასაზღვრო კონტროლი გამკაცრდა.